ყველგან შეიძლება განიწმინდოს ადამიანი. დიდი ხელოვნებაა მიაღწიოს სულის განწმენდას. ყველგან შეიძლება განიწმინდოს ადამიანი, ომონიაზეც კი, თუ ამის სურვილი აქვს. თქვენს სამუშაოზე, როგორიც არ უნდა იყოს იგი, სიმშვიდით, მოთმინებით, სიყვარულით, შეგიძლიათ წმინდანები გახდეთ. ყოველი დღე ახალი საწყისით, ახალი განწყობით დაიწყეთ, ენთუზიაზმით და სიყვარულით, ლოცვითა და მდუმარებით, ყოველგვარი შფოთის გარეშე. მაგალითად ხდება ისე, რომ იმდენ საქმეს გავალებენ, რომელთა შესრულებაც თქვენს მოვალეობათა ზღვარს აღემატება. ამ დროს არ იქნება სწორი შეეწინააღმდეგოთ, განერვიულდეთ და გაპროტესტება დაიწყოთ. ასეთი აღშფოთება საზიანოა ადამიანისთვის. შეხედეთ ამ ყველაფერს, როგორც განწმენდის საშუალებებს და აი კიდევ რა. არსებობს ერთი სარგებელიც. როდესაც ბევრ სამუშაოს გავალებენ, ამით სწავლობთ.